მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. ეს არის წლის ბორბალი. აი ეს ტარო. ასე თემაზე, როგორ ხედავს უახლოეს კვირას, უახლოეს 7 დღეს, როგორ ხედავს ჩვენთან მიმართებაში, თქვენთან მიმართებაში, რისთვის უნდა ვიყოთ ფრთხილად, რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ, რა მოვიმოქმედოთ, რაში გაგვიმართლებს, რაში არ გაგვიმართლებს. ვნახოთ ერთი შევეკითხოთ ტაროს, რა ინფორმაცია აქვს ჩვენთვის. ვნახოთ. როგორ ხედავს მთელ კვირას, ჩვენთან მიმართებაში ვნახოთ, თქვენთან ერთად მეც ვიქნები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, თუ როგორი იქნება უახლოესი 7 დღე. როგორ ვხედავთ უახლოეს 7 დღეს, ვნახოთ. პირველ რიგში შევეკითხოთ. აქ ჩანს ეს 7 დღე იქნება, როგორი იცით, ორიანის კვერთხები ამოვიდა. მერყეობის პერიოდი. საკუთარ თავს ეკითხებით, დედა როგორ ვიქნები, ასე ვიქნები თუ ისე ვიქნები, მაგრამ მაინც ყველა ვარიანტში წარსულზე გვეფიქრება, წარსულზე რაც მომხდარა და რაც მოხდება, იმაზე ნაკლებად ვფიქრობთ. რაც მოხდება, იმაზე სხვა ფიქრობს ჩვენს მაგივრად და აი ეს არ ვარგა. აბა ვნახოთ ჩვენი ფიქრები მომავალზე. საერთოდ უახლოეს კვირაში ძალიან ისეთი კარგი ამბავი იქნება მატერიალურ კეთილდღეობასთან დაკავშირებით. ფინანსური გამარჯვება, ფინანსური კეთილდღეობა იქნება მოულოდნელი. შეიძლება ითქვას, რომ ოჯახის წევრები თქვენთან ერთად ზეიმობენ. კაცები, ქალბატონი, თქვენც. ინფორმაცია მოდის აი რაღაცა ფინანსურ საკითხებზე. მე არ ვიცი ალბათ, შეიძლება ეს იყოს რაღაცა საბანკო სესხები, შეიძლება ის იყოს კომპანიონისგან რაღაცა კარგი ამბავი, მოკლედ შეიძლება იყოს ხელფასის მომატება, ახალი სამსახური, დაფინანსება. აი ესე, ვიღაცა სჭირდება ჯანმრთელობის დაფინანსება სახელმწიფოსგან, რეფერალურიდან, მერიისაგან, ვიღაცა სჭირდება საბუთის აღება, რომ საზღვარგარეთ წავიდეს სამუშაოდ, ვიღაცას რა სჭირდება და ვიღაცას კიდევ რა სჭირდება. უახლოესი კვირა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ამ საკითხში. თქვენ ჩანხართ და თქვენთან ერთად კიდევ აი ეს ადამიანები, მე მგონი უფრო ოჯახის წევრები, რომლებიც არიან გახარებულები და იცით რა არის, აი ეს იქნება პირველი ნაბიჯები. ჯერ ეს კარგი ამბავი და შემდეგ ამას მოყვება რაღაცა კარგი ნაბიჯები, რომლითაც ვნახოთ აბა რამდენად იქნებით კმაყოფილი. ვნახოთ. აი ამ ამბავს რაღაცა კარგი ამბავი მოყვება. იმიტომ რომ ჩიტები, ფრინველები, საერთოდ ტაროში ეს არის ინფორმაცია. ვნახოთ. კარგი ამბავი, თქვენ ჩანხართ გაძლიერებული, სასწაულად გაძლიერებული ჩანხართ უახლოეს კვირაში. აი ეს ამბავი, რაც გითხარით, ფინანსური კეთილდღეობის ამბავი, იმდენად გაგაძლიერებთ, იმდენად აი როიტყვან საკუთარი თავის რწმენას მოგცემთ, რისი გადალახვაც გინდათ, ამას ისე ადვილად, ფსიქოლოგიურად ადვილად შეემზადებით, რომ გადალახოთ ეს ყველაფერი. აი თქვენ ჩანხართ ორივე სქესის წარმომადგენლისთვის ვსაუბრობ, როგორც მამაკაცისთვის, ასევე ქალბატონისთვის. უახლოეს კვირას თქვენ მიიღებთ ინფორმაციას, რომელიც ძალიან გაგაძლიერებთ, წელში გაგმართავთ პირდაპირ და მოგეცემათ საკუთარი თავის იმედი. შემდეგი შეკითხვა, ვინც თქვენ გვერდით დგანან, როგორ ვხედავთ ამ ადამიანებს, რამდენად ერთგულები არიან? ვინც თქვენს გვერდით დგანან ან დგას, კონკრეტული პიროვნება, შევეკითხო კონკრეტულ პიროვნებაზე. კარგით, ვკითხოთ. კონკრეტული პიროვნება, ვინც თქვენს გვერდით დგას. ვინც თქვენს გვერდით დგას, აი ეხლა უახლოეს კვირაში, როგორ დაგიდგებათ გვერდით, ნახოთ.
კონკრეტული პიროვნება, ვიზედაც თქვენ გეფიქრებათ, ვინც არის თქვენ ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, პარტნიორი, სასიყვარულო პარტნიორი, სხვა შორის ამ ადამიანს უგანრჩება ფეხები და უნდა რომ თქვენთან დაბრუნდეს, უნდა რომ თქვენთან მოვიდეს, უნდა თქვენთან ურთიერთობა, მაგრამ არ ვიცი თქვენი ეშინია, ერიდება, მოკლედ ეს მისი ურთიერთობაა და ამასაც ხედავს რომ მისია ეს ურთიერთობა. იყო ამ ურთიერთობაში, გესმით, უბრალოდ გასულია და უნდა რომ უკან დაბრუნდეს, მაგრამ რაღაც თქვენი არ ვიცი თვალებში ჩახედვის ერიდება თუ რა არის, ამ შემთხვევაში ვერ მოდის, ფაქტია ვერ მოდის. აქტივობა არ ჩანს, აქტივობა უნდა, მაგრამ ვერ პეტავს. აბა ვნახოთ ერთი თქვენი დარეკვით თუ გადმოდგავს ნაბიჯს. თქვენი დარეკვით თუ გადმოდგავს ნაბიჯს კონკრეტული პიროვნება. თქვენ მისთვის ხართ ძალიან სასურველი ადამიანი, ძალიან, შეიძლება ითქვას, რომ თქვენნაირი მას ნაცნობობაში, ახლობლობაში არ ყავს. და სხვათაშორის თქვენგან ჩანს, როგორც იცით, აი, საერთოდ არ არის აქტიურობა მის მიმართ. აღარ გინდათ მასთან ურთიერთობა. აი, ყველამდე ამოგიყვანა, თითქოს მოგბეზრდათ კიდევაც, თავს იკავებთ. იცით რა, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ესე ჩანხართ. შეიძლება ცოტა ხანში მოგენატროთ, შეიძლება ცოტა ხანში ისეთ ხასიათზე დადგეთ, რომ პირიქით მასთან საუბარი მოგინდეთ, მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე რაღაც სხვა რამეზე ხართ გადართული, იცით? სხვა რამეზე გეფიქრებათ თქვენ და აი აღარ არ გინდათ ამ ადამიანზე ფიქრი თქვენ. თითქოს უადგილოა მასთან ურთიერთობა. მისი ადგილი ეხლა ამ ეტაპზე თქვენ ცხოვრებაში არ არის. სხვა რამეზე არის გადართული თქვენი გონება. ხო, ну ეს ესე ჩანს. შემდეგ ვნახოთ აბა. წინააღმდეგობები ვნახოთ უახლოეს 7 დღეში. რა წინააღმდეგობები შეიძლება იყოს კონკრეტული სიტუაციის მიმართ? არა, არ გვინდა ეს შეკითხვა, რატო ვეკითხები ისეთ უარყოფით რაღაცაზე, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია ამოვიდა. რა გვინდა ჩვენ წინააღმდეგობებზე საუბარი? შევეკითხოთ მაგათად ბედნიერებაზე. კითხოთ ბედნიერება, რომელიც თქვენ მოგედით. ვნახოთ. ბედნიერება, რომელიც მოგედით უახლოეს 7 დღეში და არა მარტო ამ 7 დღეში, მომავალშიც. ხო, თქვენ აქ ელოდებით ფინანსებს. აქაც ამოვიდა, რომ თქვენ ელოდებით რაღაცა ფინანსებს. რაც გაქვთ ახლა, ის არ არის საკმარისი კონკრეტული საქმისთვის. აი, რაც შემოვა უახლოეს 7 დღეში, ხო? აი, მერე უკვე კმაყოფილი იგრძნობთ თავს. კი ბატონო, ესე იგი რაღაცა სიტუაცია ისეთი, ეს უკვე მე მგონი ეს კვირა არ უნდა იყოს. იმიტომ რომ ამ კვირაში ძალიან კაი რამეები ჩანს. აი ეს კვირა რომ გაივლის, ხო, მერე ჩანს რაღაც ემოციები, თქვენს გვერდით გას ახალგაზრდა ბიჭი, ახალგაზრდა გოგო, შემდეგ რაღაცნა ვერ გადაგიწყვეტიათ, თითქოს რაღაც ესეთი ურთიერთ წინააღმდეგობრივი აზრები გაქვთ. ხო, თქვენ ჩანხართ და ისევ იგივე კარტები ამოვიდა. ისევ იგივე კარტები ამოვიდა, რაც დასაწყისში ამოვიდა. ო, აი კურუმი ქალი და ეს მე ვარ ჩემგან გაჟღერებული. აი ეს ინფორმაცია, აი ეს არის მატერიალური კეთილდღეობა, ფინანსური კეთილდღეობა, რომელიც მოდის უახლოეს 7 დღეში, ერთ კვირაში. აი ეს იქნება როგორი რაღაცა, იცით, როგორი პერსპექტივა, როგორი ფეიერვერკი სიხარულის, ისეთი რომ აი არ ვიცი, ძალიან დიდი სიხარული იქნება, იმიტომ რომ ეს იქნება თქვენს ოჯახში, თუ არ ვიცი, თქვენს თავს ძალიან დიდი გამარჯვება, დიდი სურვილის ასრულება,
რაღაცა საკითხთან დაკავშირებით. ეს საკითხი, რომელიც მოდის და გიახლოვდებათ თქვენ, ხო? თქვენ მზად ხართ, რომ დახვდეთ, აი, ამ რაღაცა პრობლემა არის თუ რაც არის თქვენი გადასალახი. თქვენ უნდა დახვდეთ, აი, ამ სიტუაციას და დახვდებით გამ ძალიან ისე მედგრად, ძალიან ძლიერი და თვითონ ამ სიტუაციასაც უხარია თქვენთან, ასე ვთქვათ, მოახლოვება, იმიტომ რომ ის კარგად იგრძნობს თავს თქვენთან ერთად. იმიტომ რომ თქვენ კარგად მიხედავთ ამ სიტუაციას, ხო გესმით? სიტუაცია მოდის თქვენთან და თქვენც მზად ხართ, რომ დახვდეთ ამ სიტუაციას. ეს შეიძლება იყოს ოპერაცია, სამედიცინო რაღაცა ჩარევა, ეს შეიძლება იყოს რაღაცა კარიერული რაღაცა პროცესი, თუ როგორ გითხრათ, რაღაცა გეგმები, კარიერული ნაბიჯები, ხო, რაღაცა ბიზნესი. მოკლედ, აი, რაღაც, აი, ეს ფინანსური, ეს დაფინანსება, ეს დიდი დაფინანსება, ხო, აი, დიდი რაღაცა დახმარება, სპონსორობა, ვიღაცა გეხმარებათ. აი ასე, ვიღაცა გეხმარებათ, თითქოს რაღაცა ჯგუფი ადამიანების, არ ვიცი, ქველმოქმედები არიან თუ ვინ არიან, ვიღაცა გეხმარებათ, მოკლედ. და აი ესე ჩახართ თქვენ გახარებული. მოდით ნახოთ, აი ამ ფონზე, ამ ადამიანების დახმარების ფონზე, როგორ გაიტანთ ლელოს, როგორ გაიმარჯვოთ თქვენს ჩანაფიქრში. იმიტომ რომ აშკარად აქ ჩანს თქვენი ჩანაფიქრი. უახლოეს კვირას გადაწყდება ეს სიტუაცია, გადაწყდება იმითი, რომ აი ეს რაღაცა დიდი დაფინანსება ჩანს თქვენი და ვნახოთ ამ დაფინანსებით როგორ გაიკვლევთ გზას და რა სარგებელს ნახავთ, რა სიხარულს ნახავთ, რა პერსპექტიული გზა გაიჭრება თქვენთვის. ვნახოთ, აქვე შევეკითხოთ. Браво, браво, браво. ესე იგი, ეს ისეთი სიტუაცია, ჩემო მეგობრებო, დიდი ბარიერი გაქვთ გადასალახი. ბარიერი და ტრიუმფალური სვლა. თქვენ ამ ბარიერს გადალახავთ ძალიან ყოჩაღად, ძალიან გმირულად. თქვენს გვერდით დგანან ახალგაზრდა ბიჭი, ახალგაზრდა გოგო და კიდევ უკან ვიღაცეები. ტრიუმფალური სვლა, მათი დახმარებით, კიდევ კეთილი ადამიანების დახმარებით, სპონსორობით. თქვენი ტრიუმფალური სვლა ჩანს, თქვენი გამარჯვება ჩანს. აი, ეს არა მარტო ამ კვირაში, რაში კითხვაც იყო დასმული, ესე იგი ამ კვირაში ჩანს თქვენი, ასე ვთქვათ, სპონსორსთვა, რას ნიშნავს ეს დახმარება, ვიღაცები გეხმარებათ, ქველმოქმედებას იჩენენ და აი ამ ქველმოქმედების ფონზე თქვენ აღწევთ ტრიუმფალურ სვლას, გამარჯვებას. ანუ რაღაცა ბარიერს, ასე ვთქვათ, გადააბიჯებთ, ბარიერი, რომელიც თქვენ წარმოუდგენლად მიგაჩნდათ აქამდე, მაგრამ ეხლა უკვე თქვენთვის ეს ადვილია და გადააბიჯებთ აი ამ ბარიერს და თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის, შემოკარგებო დღევანდელ საღამოს. დღეს რა რიცხვია? 21 აპრილს მიღებული ინფორმაციით თქვენ უახლოეს დღეებში გამარჯვებული გამოხვალთ. დაიმახსოვრეთ. ეს იყო საჯარო გაშლა. ვისაც გაქვთ რაღაცა პრობლემა, ვისაც გაქვთ რაღაცა ბარიერი გადასალახი, აი მათთვის არის ეს ინფორმაცია. ღმერთმა შეგისრულოთ, ღმერთმა აასრულოს აი ეს ინფორმაცია თქვენთან დაკავშირებით, კეთილად გაგვიგოს უზენაესმა სამყარომ, კოსმოსმა და ღვთის მადლით, ღვთის შეწევნით, ვისაც გაქვთ, ვისაც გვაქვს პრობლემები, აი ასე ყოჩაღად გადაგველახოს ეს პრობლემები და გავძლიერდეთ და ვიყოთ ყოჩაღად ღვთის შეწევნით. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის ძალიან მნიშვნელოვანი,
ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატებისა და განვითარებისათვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დავიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. აი ესე, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული და რა ვიცი, ყველანაირად გეცოდინება თუ როგორ უნდა მოიქცეთ. ტარო მუშაობს ქვეცნობიერის დონეზე. ეს არ არის მარტო ქაღალდები, ეს არ არის მარტო ტარო, ეს არ არის მარტო არკანები. ქვეცნობიერს ვიგებთ ჩვენ, ქვეცნობიერში რაც არის დალექილი, აი იმას ვიგებთ, როგორ უნდა მოიქცეთ. შევდგათ თუ არა ნაბიჯი, თუ გამოვიდეთ, თუ შევიდეთ ამა თუ იმ სიტუაციაში, წავიდეთ თუ არა საზღვარგარეთ, რას მოვიგებთ იქ რო წავიდეთ, დაუშვათ ამ კონკრეტულ პიროვნებასთან, რას მოვიგებ რომ დავიწყო ურთიერთობა, რომ შემოუშვათ ჩემ ცხოვრებაში ეს ადამიანი, ხო გესმით? აი რაღაც, აი ამ ყველაფერზე ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ ინფორმაცია. მოკლედ, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.